საათი და 59 წუთია თბილისის დროით, ალბათ პირდაპირ ეთერში თქვენი იმედის დილას უყურებთ. დღეს თბილისის არტჰოლში ფოცხეშვილების ბავშვთა ნაციონალური ბალეტის კონცერტი გაიმართება. ანსამბლის 24-წლიანი საგასტროლო ისტორია მსოფლიოს ყველა კონტინენტს მოიცავს. ბავშვთა ქორეოგრაფია ოცნებების, სიყვარულის, ერთგულებისა და ზნეობის თემატიკას ასახავს. განახლებული ცეკვების პრემიერა ლოს-ანჟელესის შემდეგ თბილისში გაიმართება. შოუში მონაწილეობას 50-მდე პატარა ვარსკვლავი მიიღებს. Შეუკუმენით ახალი ცეკვა, ესე ქვია აფხაზური ცეკვა, მიუსერა, ესე დავარქვით, ხალთა ცეკვა არის. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან ესე ტრენდული ქორეოგრაფიული დადგმა გამოვიდა და ვფიქრობ, რომ ყველა აიტაცებს ამას და არა მარტო სცენაზე ყველგან იცეკვებენ. ასევე გავაკეთეთ ქართული პოემა. ეს არის საბრძოლო ქორეოგრაფიული დადგმა. ყანჩელზე გავაკეთეთ რამოდენიმე ქორეოგრაფიული დადგმა. მე ვფიქრობ, რომ მაყურებლისთვის ძალიან ესეთი სასიამოვნო კონცერტი იქნება. მე ვარ 13 წლის, მეხუთე წელია რაც ანსამბლში მოვედი. ძალიან მიყვარს ეს ანსამბლი. ძალიან დიდი ხანია ვარჯიშობთ ამ პროგრამაზე. გვექნება ძალიან ბევრი ახალი ნომერი. დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებელი ძალიან ისიამოვნებს ამით და იმედია კონცერტი კარგად ჩაივლის. მე ცეკვას როგორც არის ოსური, ყაზბეგური, კინტაური და სხვა გასაიდუმლოებული ცეკვებია, რადგან მინდა რომ მაყურებლებს დიდი სურპრიზი მოუწყოთ, რადგან მიჩვეული ვარ ამ გზნობას, როცა კონცერტზე გავდივარ, შვიდდები და ვაკეთებ შემო საქმეს.